Andros, განვითარებული ქვეყნებში, კერძოდ ჩვენ საფრანგეთზე გვექნება საუბარი, ჩვენი მონაკვეთი, მაინც გვინდა დაუთმოთ ამ თემას, იქ მოყავთ 6-7 ტონა. Დღეს ამ თემაზე საუბრობთ მოიწვიეთ ძალიან გამოცდილი ადამიანი, უამრავ საპასუხისმგებლო პოსტებზე ნამუშევარი, ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი ბატონი ნოდარ ხატიაშვილი, ბატონო და დიდი მადლობა, ჩვენ წინასწარ ბევრი ვისაუბრეთ, ბევრი რამ გავარკვიეთ და დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე იმედი უნდა მივცეთ გლეხობას, რომ რაღაცა მალე ყოველ შემთხვევაში გაირკვევა, ქვეყანა თავის კალაპოტში ჩადგება და სოფლის მეურნეობა იქნება მომგებიანი და ერთი ინფორმაცია, რომელიც ახლახან მივიღეთ თქვენ გასწორეთ, რომ ინგლისმა უკვე დაახცია თავი, ანუ მიაღწია იმ წარმატებას, რომ აღარ არის მთავრობა იძულებული, რომ დოტაციაზე გადაიყვანოს სოფელი. ორ შემთხვევაში ვერ სწრაფით ამის თქვენ, გვაქვს არაჩვეულებრივი მიწა, არაჩვეულებრივი ჰაერი, არაჩვეულებრივი წყლები, მოგეხსენება უამრავი რაოდენობა მისა და ახლა ყველაფერი იმაზეა დამოკიდებული, რომ არ გჭირდება ახალი ველოსიპედის გამოგონება, გადმოვიღოთ ჩვენი კორექციით, ჩვენი შეხედულებით დაობალოსოთ ყველაფერი და დავიწყოთ სოფლის მეურნეობის ნორმალური განვითარება. პირველი დიდი მიზეზი, ბატონო და დამეთანხმებით, ის არის, რომ ჩვენ მიწაში ვდებთ არაკონდიციურ თესლს და ნერგს. მეთანხმებით, ალბათ. დავიწყოთ ამაზე საუბარი. მე ვიცი, რომ უამრავი მაყურებელია, თუ გნება და გექნება სრული, ბატონო ნოდარი, არაჩვეულებრივად განვითარებული, მომზადებული ადამიანია, მეცნიერი კაცი, რომელსაც უზარმაზარი გზა აქვს, მეთქე გავლენი, რომ გითხრათ, არ მინდა ახლა ამაზე დაგაგარგვიოთ, იქნებ საგანგებოდ მოვიწვიოთ შემდეგ და შემიძლია დაბეჯითებით გითხოთ, ნებისმიერ თქვენ კითხვაზე გექნებათ ძალიან კომპეტენტური პასუხი. გთხოვთ, ბატონო ნოდარი. დიდი მადლობა. ბატონო, მე მოგესალმები თქვენ და ობიექტივის მაყურებელს. დიდი მადლობა ასეთი შეკებისთვის. არ გონია რომ იმსახურებდნენ ეს ისე. დიდი მადლობა ამისთვის. მართალი ბრძანდებით, თქვენ თავიდანვე გამოაცხადეთ, იცით რა, ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი და საუბრობთ სოფლის მეურნეობაზე. მინდა მოგახსენოთ, რომ მე დღეს წარმოვადგენ საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს ერთ-ერთ უწყებას, საჯარო სამართლის იურიდიულ პირს, რომლის სახელწოდება სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრი. სამეცნიერო კვლევითი ცენტრი, რომელიც 2014 წელს აგროქართუს ბაზაზე, იცით თქვენ, ჯიღაურის ობიექტი, წილკნის ობიექტი, ახალქალაქის ობიექტი, აი ამ ბაზაზე ჩამოყალიბდა სამეცნიერო კვლევითი ცენტრი და რომლის ძირითადი დანიშნულება იყო აგრარულ მეცნიერებათა რეაბილიტაცია. ბატონო, მოდით, ნუ დაუკარგავთ ამაქს იმ ადამიანს, ვინც გვაჩუქა ეს, აჩუქა საქართველოს. კი ბატონო, აგროქართულ ახსენე. დიდი მადლობა მინდა უთხრა ბატონო ლევან უჯბაჯურძეს, რომელსაც თქვენი თავი შემოგვიგინა. დიახ, ბატონო ლევანი ძალიან კარგ საქმეს აკეთებს და მაქ იმედი, რომ ეს მალე სწორ გზაზე გამოიყვანოს. კი ბატონო, თუ გადახოვას გავაკეთეთ, ბატონ ლევანს დიდი დამსახურება აქვს, იმიტომ რომ ყველა ალბათ ყველა იცის რა მოხდა ახნების განმავლობაში ჯიღაურის საცდელ ბაზაზე, სადაც თავი მოიყარა, განხორციელდა ქართველთა დიდი ოცნება, თითქმის ყველა ქართული ძველი ჯიშის ვაზის კოლექცია და დღეს ის დამაგრებულია, ეს უდიდესი საშვილიშვილო საქმე გაკეთდა. ეხლა თუ გადავალთ სამეცნიერო კვლევითი ცენტრის საქმიანობაზე, როგორც მოგახსენეთ, ეს არის აგრარულ მეცნიერებათა რეაბილიტაცია, ყველა მიმართულებით მუშაობს ეს ცენტრი. ძირითადად 4 მიმართულება გვაქვს შერჩეული, ეს არის მემცენარეობა, მეცხოველეობა, ეს არის ნიადაგის ნაყოფიერება და რა თქმა უნდა პროდუქტთა შენახვა, გადამუშავება. ანუ ყველაფერი ის ის განშეც წარმოუდგენელია, წარმატებული. ამბიციური ამოცანა გვაქვს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ჩვენი სტრატეგია და მიმართულება ძირითადად არის შესრულება იმ სტრატეგიის, რომელიც სამინისტრომ დაისახა, რომელიც მთავრობამ დაისახა სოფლის მეურნეობის მიმართულებით და იცით, რომ საფუძველი აი პროგრამების განხორციელების ძირითადად ეს არის სოფლის მეურნეობის მეცნიერება, რომელმაც ამხნების განმავლობაში დაკარგა, მოდით ასე ვთქვათ, თავისი მნიშვნელობა დაკარგა, იმიტომ რომ ახალმა ფორმაციამ, რასაც საბაზრო ეკონომიკა ქვია, პირისპირ დატოვა ფერმერი და მომხმარებელი. ამიტომ დავიწყებას მიეცა ის მიღწევები, რაც სოფლის მეურნეობაში იყო, ბევრი გადავიდა, მოკიდა ხელი ფერმერულ მეურნეობებს, რომლის ცოდნაც არ ქონდა და ასე შემდეგ უამრავი მიზეზი, პლუს ექსტენსია, განათლება და ამან ყველაფერმა მიიყვანა სტაგნაციამდე სოფლის მეურნეობა. ბატონო, არ დამავიწყდება ჩვენ ხშირად გვყავს ხოლმე სტუბრად არაჩვეულებრივი მეცნიერი, ბატონო, ნუგზარ ბაღათურია და დიდი გულისტკივილი თქვა, 25 წელიწადია არაფერი ახალი არ შეგვიქმნიაო. როგორ გვინდა გავიდეთ აი მოწინავე ბაზრებზე, როგორ გვინდა დავაინტერესოთ ქვეყნები, ჩვენ ხომ უნდა გავყიდოთ ჩვენი პროდუქცია რა,
საშინელებაა ეს და მე მინდა ერთ-ერთ სფეროს შევეხო რასაც ქვია თესლი და სარგავი მასალა ალბათ ყოველას მოგეხსენებათ რომ მე მცენარეობას თუ ავიღებთ ამ დიდ სფეროს სოფლის მეურნეობის ყველაფერი იწყება თესლიდან და სარგავი მასალიდან ისევე როგორც სახლი შენდება საფუძვლიდან თუ თესლი და სარგავი მასალა არ ვარგა რა თქმა უნდა მოსავალზე და შემდგომ მიღწეულ წარმატებებზე ზედმეტია საუბარი. აქედან გამომდინარე სოფლის მეურნეობის სტრატეგიაში ძირითადად გაწერილია რომ თესლი და სარგავი მასალა ეს არის პრიორიტეტი და იქვე მიწერილია რომ სერტიფიცირების სისტემის დანერგვა ამ სფეროში არის სტრატეგიული ამოცანა. აქედან გამომდინარე მე დაახლოებით 2 წლის უკან მიმიწვიეს ამ ცენტრში და ვიყავი სამსახურის უფროსი და ამ სამსახურს რომელიც სამეცნიერო კვლევით ცენტრში შეიქმნა დღესაც მოქმედებს ეს სამსახური აქვს ასეთი საინტერესო სახელი სტანდარტებისა და სერტიფიცირების კვლევის სამსახური ანუ სოფლის მეურნეობის პროდუქტს თესლს და სარგავ მასალას აუცილებლად ჭირდებოდა კონტროლის სისტემის შემოღება კონტროლის სისტემას ნუ გავიგებთ რომ ეს არის ზედამხედველობის სისტემა აბსოლუტურად სხვა არის ანუ სერტიფიცირების სისტემის შემოღება რომელიც დაარეგულირებდა და ფერმერების ძირითად უფლებას რომ მიიღონ ბაზარზე ხარისხიანი სათესლი და სარგავი მასალა ამას უზრუნველყოფდა ბატონო და ერთი წამი შეგაწყვეტიეთ ბოდიშგეთს აი რა ხდებოდა ჩვენში იღებდა გლეხი მოსავალს აქედან ნაწილს თვითონ იხმარდა საკვებად და ნაწილს გადადებდა სათესლეთ. ეს არის ყოველ დაუშვებელი. რა თქმა უნდა. სათესლე მასალა აბსოლუტურად სხვა კონდიციის არის, სხვა ღირებულების არის, მას სხვანაირი მოულაპატრულება, სხვანაირი მიდგომა ჭირდება და ეს შეიძლება შორეთ იმ ცუდ რეზულტატს, ხო? მე მგონი მართალი მზადდებით, ბატონო მერაბ, ზუსტად ამის თქმა მინდოდა, რომ ამ პროცესებში ჩაერთო გაეროს სოფლის მეურნეობის საერთაშორისო ორგანიზაცია რომელიც პროექტს ახორციელებდა მარცვლეული კულტურების მიმართულებით, მან დადო კვლევა და ამ კვლევაში დაწერა, რომ საქართველოში არ არსებობს ხორბლის სათესლე მასალა. აბა რა ითესება ისმის კითხვა? ითესებოდა რიგითი მოსავლიდან გადარჩეული მიღებული ხორბალი, რომელიც არ წარმოადგენს თესლს, იმიტომ რომ სათესლე მასალას აქვს თავისი წესი. ბადონდარ მოდით კიდევ ერთხელ დიდი მადლობა უთხრათ ქართულ მიწას რომ მიუხედავთ ამისა მაინც მოდიოდა არა მოსავალი მაინც როგორ აღმოჩნდა ამიტომ იყო როგორ არგუმენტებდა საშიმშილოდ მიწა ხო და მიუღადა იმისა მიწასაც ვერ მოუარეთ იმიტომ რომ ბევრი მიწა დეგრადირებული გახდა იმიტომ რომ ისიც არ ვიცით მიწას როგორ მოუაროთ კი ბატონო ნიადაგის კანონი ალბათ იმედია შევა ძალაში და პასუხისგებლობა ექნება ყოველას რომ ერთ-ერთი ის მემკვიდრეობა რასაც მიწა ქვია ეს ჩვენ მემკვიდრეობით კი არ გვერდგო. ჩვენ ნათხოვარი გვაქვს ჩვენი შვილებისგან, ასე უნდა მიუდგეთ მიწას და მისი გაფუჭება არ შეიძლება. ის შვილებს უნდა გადავცეთ ან იმავე მდგომარეობაში, როგორც მივიღეთ, ან უკეთეს მდგომარეობაში. ეს არის აქსიომა. ამიტომ თუ დაუბრუნდებით სათესლე მასალას, ვიცით რომ სელექციონერის თესლიდან მოდის უმაღლეს კატეგორიის თესლი, რომელსაც სუპერელიტას ვეძახით, სუპერელიტის მერე მოდის ელიტა. ელიტის მერე კიდევ შეიძლება ორი თაობის თესლი ვაწარმოოთ, პირველი და მეორე კატეგორიის. ამის მერე უკვე თესლის განახლებაა საჭირო, ისევ თავიდან პროცესი, ისე რომ რიგითი მოსავლიდან მიღებული ხორბალი არ შეიძლება გამოდგეს თესლად. აქედან გამომდინარე, ეს წესები, ანუ მეთესლეობის სქემები, მისი მოყვანის გზები, სტანდარტები, ხარისხის შეფასების მახასიათებლები, ეს ყველაფერი გაწერილია იმ დოკუმენტებში, რომელსაც ჩვენ სტანდარტებს ვეძახით, ანუ ნორმატიულ დოკუმენტაციას და ჩვენ დავიწყეთ უცხოელ ექსპერტებთან ერთად ზუსტად აი ამ დოკუმენტაციის მოძიება, მისი გადამუშავება, შედარება, რა თქმა უნდა, ძველ სტანდარტებთან, რომელსაც ჩვენ გოსტებს ვეძახით და შესაბამისად სერტიფიცირების სისტემის დანერგვა აპრობაცია. ბატონო, ერთი წამით მაბატიეთ, რომ გაგაჭყვეტიეთ, როგორც აი გლეხი ამბობს, კაცო, მე სულელი კი არ ვარ, მე კი ვიცი იჯობია, მაგრამ არა მაქვს საშუალება, რომ ვიყიდო კარგი თესლი, არა? აი ამ შემთხვევაში რას ფიქრობთ? აი როგორ შეიძლება, რომ შევაგებოთ რაღაც სამსახური, რაღაცნაირად გავუმართოთ ხელი? არის ამის მექანიზმი? ამის ორი მექანიზმი არსებობს. ან სავალდებულოდ შემოღება სერტიფიცირების სისტემის, ანუ კონტროლის მექანიზმის, რომ ის ვინც აწარმოებს სათესლე მასალას სავალდებულოდ გახდეს იმ წესების შესრულება და მეორე უფრო მარტივი ხერხი მაგრამ ის გეუბნება მე ჩემი მეურნეობა მაგ და შენი კანონებით არ შევიძლია რომ ვიმუშაოთ მაშინ რა შევით
ჩვენ საუბარი გვაქვს იმაზე, ბატონო მერაბ, სავალდებულო სისტემა ნიშნავს იმას, რომ შენ შენთვის რაც გინდა მოიყვანე, კი ბატონო, მაგრამ ბაზარზე, ანუ მარკეტზე, რასაც ვეძახით, შენ არ შეგიძლია გამოიტანო ხორბალი, მას დააწერო ხორბლის თესლი, თუ ის იმ პირობებით არ არის მოყვანილი და შესრულებული, რასაც კარნახობთ აი ეს დოკუმენტები, რასაც ქვია სტანდარტები და წესები. მეთესლეობის სქემები. Ასე რომ ეს ერთი გზაა სავალდებულო და მეორე გზა არის კეთილსინდისიერ მეწარმეებს, ვისაც აქვთ მაღალი ხარისხის პროდუქტი და მე მინდა გითხრათ სასიხაულო იყო ჩვენთვის რომ კიდე შერჩა როდესაც ამ სისტემაზე მუშაობთ საქართველოში ის მოდით ასე ვთქვათ ენთუზიასტები აი თუნდაც ვახსენებ ერთ-ერთ კომპანიას ლომთაგორას ახალაშხი, რომელმაც შეინარჩუნა ეს მეთესლეობის სქემები, შეინარჩუნა მეცნიერება, იმიტომ რომ მაღალი კატეგორიის თესლის წარმოება ეს არის მეცნიერება. შეინარჩუნეს და ასე თუ ისე ავად თუ კარგად რაღაცა ნაპერწკალი იყო დარჩენილი მეთესლე ხორბლის და სიმინდის და მარცვლეულის კონკურენციის მეთესლეობაში. მინდა გითხრათ, აი ძალიან საინტერესო ამბავი იყო ჩვენთან ყავდა სტუდიაში ბატონი გია გაგოშიძე, ეს არის მეცნიერება და დოქტორი და მისი მეგობარია სწორედ აი ლაშხების კომპანია ეს ლომთაგორა. გული გაგინათება რომ შედიხარო, აი როგორ არის მოვლილი, როგორ არის გასუფთებული, როგორ ფიქრობენ იმაზე რომ კარგი სათესლებას ალე გამოიყენონ და მიხარია რომ ასეთი ხალხი ყავს და გვეხმარება და კი ბატონო და მინდა გითხრათ ბატონო მერაბ რომ ეს მეწარმეები მზად იყვნენ იმისთვის რომ ჩვენ მათთან ერთად გვემუშავა ამ წლინახევრის განმავლობაში და შეგვექმნა სისტემა თუნდაც ნებაყოფლობით პრინციპზე სერტიფიცირების სისტემა რომელიც მათ მიცედა საშუალებას რომ ბაზარზე გაეტანათ ხარისხიანი პროდუქტი და თანაც დადასტურებული ყოფილიყო ეს ხარისხი იმ დოკუმენტით რასაც სერტიფიკატს ვეძახით ჩვენ ვიმუშავეთ ამ მეწარმეებთან ერთად და ბოლო-ბოლო მივედით იმ დასკვნამდე რა თქმა უნდა სხვა ფერმერთა ორგანიზაციებთანაც რომ საჭირო იყო საქართველოში დაწერილიყო კანონი რომელიც ჩარჩო სისტემას შექმნიდა მემცენარეობაში დაარეგულირებდა თესლისა და სარგავი მასალის წარმოებას ეს მხოლოდ წარმოება არ არის და ლაბორატორიაში პროდუქტის გასინჯვა აქ უამრავი სისტემები შემოდის ისევე როგორც უცხოეთში ეს არის კატალოგიზაცია, კატალოგში შეტანა, სასოფლო სამეურნეო სარგებლიანობაზე გამოცდა, მანამდე რა თქმა უნდა ჯიშთა გამოცდის გავლა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ უამრავი პროცედურები, რომელთა თავმოყრაც იყო საჭირო სისტემატიზაცია და გაწერა კანონპროექტში. ეს კანონპროექტი დაიწერა და მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით ორი კვირის წინ პარლამენტმა მესამე მოსმენით მიიღო ამ კანონის დასახელება არის ასეთი: სასოფლო სამეურნეო კულტურათა გასავრცელება დაშვებისა და მეთესლეობის შესახებ. ფაქტიურად დარეგულირებულია მთელი მემცენარეობა. ანუ საუბარია ის, რომ ყველა კულტურა, რომელიც საქართველოში უნდა გავრცელდეს, მას აუცილებლად უნდა ქონდეს გავლილი საქართველოში ადრე ეძახოდნენ კომუნისტების დროს ჯიშთა გამოცდას. მას ახალი ტერმინი აქვს: გამოცდა სასოფლო სამეურნეო სარგებლიანობაზე. ამას კიდევ თავის წესი აქვს, განსაკუთრებით ეს მარცვლოვან კულტურებზეა აქცენტი გაკეთებული. შემდეგ ეს კულტურები შედის ამ გამოცდის შემდეგ კატალოგში. კატალოგს თავისი წარმოების წესი აქვს და ეს კატალოგი იქცევა ერთ-ერთ მძლავრ ინსტრუმენტად, სადაც ფერმერს შეეძლება მისთვის მისადაგებულ ნიადაგურ კლიმატური ზონისთვის ამოარჩიოს კულტურა და ამოარჩიოს ამ კულტურის შესაბამისი ჯიში. და შესაბამისად, რა თქმა უნდა, მიეცემა საშუალება ბაზარზე იშოვოს ხარისხიანი სასტიკი. და ერთი ზაუმოთ, ბატონო, ასეთ თესლზე რომ ის კონდიციური იქნება, არის მოთხოვნა და ამიტომ შეგვიძლია რეკომენდაცია მივცეთ კერძო ფირმებსა რა, ვისაც აქვს ამის სურვილი და საშუალება, იმუშაონ ამ საკითხზე, იმიტომ კარგ თესლზე მოთხოვნილება ყოველთვის არის, როგორც მეზობელ ქვეყნებში, ისე ჩვენთანაც რა. ძალიან სარფიანი ბიზნესია და ყველანაირად გამართლებული. რა თქმა უნდა, კარგი თესლი, მაგრამ უნდა ვიცოდეს, რომ ეს კარგი თესლი, ახლა თუ უცხოურ თესლზე ვისაუბრებთ, კი, კარგია, იქ მოდის, მაგრამ საქართველოს კლიმატურ ზონებში უნდა იყოს გამოცდილი, რომ სიტუაციაზე გერმანიაში მოწეული მაღალი მოსავალი და რაღაც ჯიში, რომელმაც შეიძლება უარყოფითი თვისებები აჩვენოს ჩვენ კლიმატურ ზონაში, ან დაავადებების მიმართ არ იყოს გრადი, ან იმ ნიადაგურ კლიმატურ პირობებს ვერ შეეგუოს და ასე შემდეგ, ამიტომ საჭიროა, რომ წინასწარ გამოიცადოს ეს მასალა და შემდეგ რეკომენდაცია მიეცეს
ისევ და ისევ ამობ რეკომენდაცია რა და არა თავს მოხვეული რომ შენ ეს უნდა დათესო ან შენ ეს ჯიში უნდა დათესო ეს არის აბსოლუტურად ნებაყოფლობითი უბრალოდ ჩვენ საუბრობთ რომ ბაზარზე უნდა გაჩნდეს ხარისხიანი სათესლე მასალა და ფერმერს შეეძლოს მის არჩევანის გაკეთება ამ მასალის მიმართ ზუსტად ამ კანონმა დაარეგულირა ეს ამ კანონს მოყვება რა თქმა უნდა უამრავი კანონქვემდებარე აქტი თავრობის დადგენილებით ეს იქნება კატალოგის წარმოების წესი ეს იქნება ჯიშთა გამოცდის შესახებ ალბათ დადგენილება ეს იქნება სერტიფიკაციის სისტემებზე დადგენილება რომელიც იწვის როგორ უნდა მოხდეს სერტიფიცირება იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ლაბორატორიაში გასინჯვა იმიტომ რომ სათესლე მასალის სერტიფიცირება მოიცავს როგორც საველე ინსპექტირებას ანუ მინდორში გასვლას ნაკვეთის შემოწმებას ერთგვაროვნების ჯიშური სისუსტავის და ასე შემდეგ შემდგომ ეტაპზე უკვე ლაბორატორიას და ასე შემდეგ მინდა გითხრათ რომ ჩვენ ამ სისტემის აპრობაციას უკვე წელიწად ნახევარი ვეწევით, ანუ სამეცნიერო კვლევით ცენტრი თავისი ამ სამსახურით, რომელიც მოგახსენეთ, ნებაყოფლობითი სერტიფიცირების პირობებში ჩვენ ხორბლის და სხვა მარცვლეული კულტურების სათესლე მასალის წარმოებლებს, რომლებმაც გამოთქვეს სურვილი, რომ ჩართულიყვნენ ამ პროცესში გავეცით სერტიფიკატები, იმიტომ რომ ორი წლის განმავლობაში ვაკვირდებოდით მათ მიერ შემოტანილ მასალას, ან აქ ნაწარმოებთ ეს მათ მინდრებს, შემდეგ ლაბორატორიო გამოცდები მიდიოდა და ისინი იღებდნენ ამ სერტიფიკატებს, ჩვენ ვწუნდებოდით, რომ ეს იყო სათესლე მასალა იმ კატეგორიის, რომელიც უნდა ყოფილიყო, და ერთი მნიშვნელოვანი რამ, რომ ამ კანონმა კიდევ ბატონო მერა გზა გაუხსნა სელექციონერს, რომლის საქმიანობაც მივიწყებული კი არა, ინტერესი აღარ იყო, რომ სელექციით დაინტერესებული იყო ვინმე, იმიტომ რომ სელექციას თუ ავიღებ მაგალითად ხორბა 7 8 წელი ჭირდება ახალი ჯიშის გამოყვანას და ინტერესი იმის რომ შენ ჯიში გამოიყვანო და მე ვიღაცა მე ჯიში ამრავლოს და შენ არაფერი არ მიიღო ინტერესი დაუკარგა სელექციონერს მოტივაცია და აი ზუსტად სერტიფიცირების სისტემა რომელიც ჩვენ შემოგვაქ ამბობს რომ თუ შენ გინდა რომელიმე ჯიშის თესლი აწარმოო პირველ რიგში ნებართვა უნდა აიღო ამ ჯიშის ფლობელისგან აქედან გაჩნდა მოტივაცია რომ ხალხი დაუბრუნდეს ანუ გაჩნდეს მეცნიერება, ხო, სელექცია ფაქტურად სოფლის მეურნეობის ერთ-ერთი დიდი მეცნიერება, გაჩნდეს მოტივაცია იმის, რომ ხალხმა ახალი ჯიშები აწარმოოს. აიღოს ისე გაიხსენოს ის ამ დროს ყავს დიდი მეცნიერები, გამოცდილი პიროვნებები, რომლებიც ამ სელექციით იყო დაკავებული და მათთვის ეს გახდეს სარგებლიანი და სარფიანი საქმე, ახალი ჯიშების წარმოება, რომელიც საქართველოს პიროვნებისთვის იქნება. ბატონო, და ერთ კიმეულ თემას მინდა შევეხო. დიდმა ილია ვეკუამ ასეთი რამე ბრძანა. თუ გინდა საქართველოსი სახელი მოიხვეჭო, უცხოეთში უნდა წახვიდე, იქ გახდე პოპულარული და შემდეგ დაგაფასებენ ჩვენ ქვეყანაშიო. ეხლა ერთ პატარა მაგალითს გეტყვით, თქვენ იცით და თქვენგანაც მაქვს ინფორმაცია, რა თქონდა, რომ დღეს ჩვენ ვაწარმოებთ იმ რაოდენობის ხორბას, რომელიც არის დაახლოებით 10-12% ჩვენი მოთხოვნილების, ხო, დანარჩენი შემოგვა. უკეთეს შემთხვევაში, თუ კი მთელი საქართველო გადაიქცევა ხორბის წარმოებლად, შეიძლება 50% მეტი არა, მე მგონი, ხო? არ ეს სტრატეგიული ხო, ალბათ თუ მოგცა საშუალება იმ მიწების რაოდენობამ და მათმა პირობებმა. არა, მე ვიძახი მაქსიმუმ და ფანტაზიის დონეზე 50%, ხო? და აი აქ ძალიან დიდი როლი შესრულება შეუძლია ერთი არაჩვეულებრივი ქართველი გამომგონი რომლის სოსონ არჩევაშვილის მიერ შექმნილ ტუმოს. ეხლა მე ვთხოვ ტექნიკურ პერსონალს გაუშვოს ეს ტუმო და ნახოთ მოქმედებაში. თქვენ იცით რომ უამრავი მიწებია ჩვენთან და უმუშევებელი, უფრო სწორად მოურწყავი და მორწყული მიწა და მოურწყავი მიწა როგორც სხვადასხვა მოსავალში ინდება ამის სწავლება არ განჭირდება. ეხლა ძალიან მესიამონა და გახარებული ვარ რა თქმა უნდა ეს ობიექტივის დამსახურებაც არ რომ უკვე გაჩნდა მოთხოვნა ჩინეთიდან არის უკვე კონკრეტულად შეკვეთა რომ აი ამ ტუმოებზე სხვადასხვა ქვეყნებიდან და ეს კიდევ უფრო განადიდებს ჩვენ სახელს და მე მინდა თქვენ თვალნაკლი დაინახოთ ეხლა ეს ტუმო რომელსაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ არ დამზარდება ამ თემაზე საუბარი არ ჭირდება ელექტროენერგია არ ჭირდება გაზი არ ჭირდება სოლარი ტუმბოს ჩააგდებ ერთხელ წყალზე, რომელსაც აქ თავის სიჩქარე და იგი თავის თავს თვითონ ამოიყვანს ზევით ძალიან დიდი შეხმიდან. ძალიან გთხოვთ გაუშვათ მასალას, თუ ცოტა ხანია ბატონო და მაგრამ ძალიან საინტერესოა, გარწმუნებით. კი ბატონო, ახლა უყურებთ ამას. კი ბატონო, აი ახლა უნდა გავიდეს ეთერში, გთხოვთ. კი ბატონო, მე მგონი მიდის, ხო? კი ბატონო. აი მე თანთან გაუკეთებ შეყვარებული ეს კაცი თავის საგმირზე ბატონი სოსონ არჩევაშვილი არაჩვეულებრივი პიროვნება შეგვიძლია ხო თან კომენტარი ალბათ ბატონო კომენტარი არა უხმოთ არის ესა და ხო ნუ მენდობით ალბათ იმიტომ ბევრი ერთი
თუ არ წმეტი 20-25 ჯერ მქონდა ამაზე საუბარი. სხვადასხვა წარმადობის არის, ბატონო და შეუძლია 20 ტონა წყალი მოქცეს დღეღამაში, შეუძლია 5000 ტონა წყალი მოქცეს დღეღამაში და ხო გეუბნები ძაც ყველაზე მთავარია, ყველაზე უფრო მარტივი მოსახმარია. ახლა თქვენ წარმოგიდგენთ, რა თქმა უნდა კარგია თუ ტმიდან ან წყალსაცავიდან ამოიღებ წყალს და ეს გარანტირებულია, მაგრამ რამდენი ელექტროენერგია უნდა, რამდენი სხვა დამხმარე საშუალება. აი თუნდაც ბატონო და იქამდე იმ ტუმბომდე რომ გაიყვანო ელექტრო ხაზები რამდენი ხარჯია რა, როგორი მოფრთხილება უნდა, როგორი მოვლა უნდა და აქ ერთხელ ჩააგდე ბაბას წყალში და მერე გემსახურება მთელი ცხოვრება. კი ბატონო, დაგეთანხმებით იმაში, რომ თუ სოფლის მეურნეობის წარმოება სარწყავი სისტემების გარეშე, წყლის გარეშე წარმოუდგენელია, გმირობის ტოლფასია კახეთში მეხორბლეების შრომა, სადაც ურწყავ ადგილებში მოყავთ უკვე რამდენი ხანია ხორბალი. აი სულ ნატრობ და სულ თხოვ, ეგება შევიტანოთ ეს სახელმწიფო პროგრამაში. იქნება ამაზე და იგივე, აი ბანო, ეხლა სხვა თემაა, მაგრამ გეტყვით, ეხლა ზურა ბედიარი არაჩვეულებრივი კაცი, რომელიც გინესის წიგშია შეტანილი და რის გამო იცით, რომ შეუძლია ჩამქრალი ნატურა ხელების ესეთ სტრესით აანთოს. ფენომენია კაცი, გაბიგეთ? უამრავი ისეთი საინტერესო კაცო, საოცარი წარმატებები აქვს, რამაც გახო გინეს ბიორაქში, შესაჩერებელი მოსაოლმორი, ბევრი ძალიან ფანტასტიკური ჭიანდანებები აქვს, ნუგზარ ჩვენ ბაღათურიას კვების მრეწველობის ინსტიტუტის დირექტორი და ეს ყველაფერი უნდა გამოვიყენოთ, ჩვენ არა გვაქვს უფლება, ბატონო და ჩვენ მარტო პატარა ერი და ყველა გამარჯვებული, ყველა წარმატებული, ყველა ისეთი ადამიანი, ვისაც აქ საინტერესო იდეები უნდა იყოს ხელშეწყობილი. მე მგონი დამეთანხმებით თქვენ ამაზე. კი ბატონო, მე რა გეთანხმებით, მაგრამ სამწუხაროდ იცით როგორ მეცნიერული პროდუქტის, მეცნიერულმა პროდუქტმაც და აი ამ გამოგონებებმაც შეიძინა საბაზრო ურთიერთობების ფასი, ანუ საბაზრო ურთიერთობები, რომელზე ჩვენ გადავედით, რა თქმა უნდა, იმ წლებში საბჭოთა კავშირიდან გამოსვლის შემდეგ თავისი დაღი დაასვა ყველა სისტემას, მათ შორის მეცნიერებსაც და გამომგონებელსაც. იცით რა, მათ მოუწიათ გადაწყობა. ადრე საბჭოთა კავშირის დროს მეცნიერს ჰქონდა დავალება, მუშაობდა და არაფერზე არ ფიქრობდა და შემდეგ სახელმწიფო იყენებდა მის ამა თუ იმ პროდუქტს. იმიტომ რომ 10 გამოგონებიდან შეიძლება 100 გამოგონებიდან ერთი რომელიღაცა ყოფილიყო სასარგებლო და სახელმწიფო ამაში რა თქმა უნდა დებდა ფულს, უხდიდა მეცნიერს. დღეს მეცნიერს თვითონ უწევს ბაზარზე გასვლა, ანუ მისი პროდუქტი, ესა თუ ის პროდუქტი მან თვითონ უნდა გააპიაროს, თვითონ უნდა დაადასტუროს, რომ ის არის მომტანი სარგებლობის გარდა, რა თქმა უნდა, ის არის ღირებული, იმიტომ რომ მას შეუძლია მის მწარმოებელს მოუტანოს მოგება, რომ ამ პროდუქტზე არსებობს დაინტერესება. მარტივად რო ვთქვა, იცით რა, აი პროდუქტის შექმნილი დაუშვათ თუნდაც კარგი, რომელზეც შეიძლება ერთ ან ორ მწარმოებელს კონდეს განაცხადი და მეტი არავის, ანუ ბაზარი არ იყოს მისი მოხმარების, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა თავს იკავებს მეწარმე, ანუ ვინც უნდა გამოუშვას ეს ახალი პროდუქტი იმისთვის, რომ აწარმოოს. შესაბამისად ისევ ამბობ, ჩვენთანაც აი სამეცნიერო კვლევითი ცენტრი ხო არსებობს, მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი სტრატეგიული და ორგანიზაციული მენეჯმენტიც გადაწყობილია. ამიტომ აი საოცრება დღეს მაგალითად ყოველას უკვირს, მე მაგალითად ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი, რამი და სოფლის მეურნეობის მიმართულებით. არ არის აუცილებელი, როდესაც მართავ და მართვა, აი ეს არ არის კაბინეტში ჯდომა და მხოლოდ იცით რა, ბრძანებების გაცემა. მართვა ეს არის სტრატეგიის დაგეგმა, სტრატეგია, მერე დაგეგმა, მერე ამ დაგეგმის შესრულება, შესრულებული მასალის შემოწმება, გადაგეგმა იმ პროცესების, რომელიც მიმდინარეობს. ანუ მენეჯმენტი, რომელსაც ზოგადად შეიძლება ბევრი უყურებს ისე ზემოდან, რომ ეს არის როგორ ეძახიან, იცით, სადირექტორო ფაკულტეტი, არ არის ეს ასე, მენეჯმენტი ძალიან ბევრს ნიშნავს. ამიტომ მეცნიერებსაც ჭირდებათ დღეს გადაწყობა, რომ მათი აი ეს პროდუქტი გააპიარონ. დღეს როცა ვამბობთ, რომ იცით რა, სახელმწიფო მიაქციოს ყურადღება, სახელმწიფო სამწუხაროდ დღეს შეიძლება არ ქონდეს იმის საშუალებები, რომ ყველა ასეთი ბევრი გამოგონებები მესმის აიღოს და სადღაც ჩადოს რაღაც თანხები. ანუ ეს მოდი დაუძახოთ ამ ყველა პროექტს, ვენჩერული პროექტები, ანუ სარისკო პროექტები. სარისკო პროექტები, რომელმაც შეიძლება გამართლოს, შეიძლება არა. იცით რა, და არსებობს უცხოური გრანტები, არსებობს აგერ ინოვაციების
ცენტრი, რომელიც ისევ და ისევ სახელმწიფოს ხელშეწყობით შეიქმნა, სადაც შეიძლება ასეთ იდეების მიტანა, მოძიება დონორების, ვინც დააფინანსებს ასეთ აი სარისკო პროექტებს, რა თქმა უნდა, აი არის უკვეს, მაგრამ უნდა კიდე ერთხელ შევახსენებ, მაგრამ არის ესეთი პრეცედენტები, აი წამოიწყე საქართველოს როარი ესეთ ისა, არაჩვეულებრივი პროექტი დააფინანსა და განსხეულდა უკვე გაკეთდა მიწისზედა ფარეხები, ბატონი მალხა სისკარიშვილი, სერგო ჯორბერაძე, ანზორ საგანძელიძე, ფიდონ გუტაძე, აი მოთხეულმა შექმნეს ფანტასტიკური მიწისზედა ფარეხები და ამაზე ჰქონდა ჩვენ განაცემა და ძალიან სასიხარულო რომ მერიაც დაინტერესდა და იცი თქვენ როგორი პრობლემაა მანქანით, ეხლა თქვენ მანქანით მომიყვარეთ მე და როგორი ვიწვალეთ გაჩერებაზე, არა უამრავ ადგილას შეიძლება ეს პრობლემა მოგვარდეთ, ძალიან მსუბუქი ჰაეროვანი ძალიან მისაღები ადვილად მოსახვარი და ქართულია ეს, ქართული ახალი ქართული პროექტია და ბევრია მე მოტრიალეს იგივე აი ჯურა ბედიაზე რო გითხარით ეს აი ნატურა სანტესპერკი ხო სამედიცინო თვალსაზრისით არის უაღრესად საინტერესო აი მცირე თანხებია გამოსაღები ძალიან მცირე რომ ეს წავიდეს წარმოებაში და ხო გეუბნები ფანტასტიკა აი ჩამქრალი ნატურა აბსოლუტურად ჩამქრალი ნატურა აი ესე ხელის ესე მოძრავით ინთება ბატონო ვერ ახსნეს მე წარმოებელიც ხო კერძო სექტორია ანუ წარმოებელიც უნდა დაინტერესდეს რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ეს არ შეიძლება სახელმწიფო ვიღაცას უბრძანოს რომ აი ეს კარგია და შენ ეს გამოუჩი არა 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 უბრალოდ სურვილის დონეზე ვლაპარაკობ რომ აი ესეთი გამოცდა ჩატარებულია რეკლამა მიდის არსებობს ტუმბო გადასარევია ახლა ტუმბოს რო შევხედეთ ეს არის ენერგოეფექტური საშუალება წყლის. ალბათ მას უნდა განსაკუთრებული ადგილები, სადაც წყლის სიჩქარეა მაღალი. შეიძლება მან არ იმუშაოს ტბებში, სადაც არა, არა, ტბაში არ იმუშაოს წინასწარმე ხო, წინასწარმე ამბობ. ამიტომ განსაკუთრებულ პირობებში ეს გასაწერია, პიარია გასაკეთებელი. რა თქმა უნდა, მას თუ არ უნდა რომ ეს გამოგონება ვიღაცამ წაიღოს, უნდა დააპატენტოს. დაპატენტებულია, დაპატენტებულია და შემდეგ გაუწიოს, რა თქმა უნდა, რეკლამა. და ჩვენ ამბობთ ის რა უცხოელმა წაიღო, მე რა რა უცხოელმა წაიღო. უცხოელი თუ წაიღებს, მე მგონი რომ მისი გამომგონებელი და მწარმოებელი არის ქართველი, რომელიც მიიღებს საკმაოდ დიდ დივიდენდებს და ყველა შემოსავლიდან გადაიხდის ფულს ისევ და ისევ ბიუჯეტში, როგორც ჩვენ ვიხდით ყველაფრიდან. ისე რომ ამ გამომგონების აღება უცხოელში იგივე ექსპორტს ნიშნავს. ჩვენს ექსპორტი. კი ბატონო. ჩვენ რაღაც ახალი მოვიგონეთ და საქართველოსში გავაკეთოთ და სხვა მარ წაიღოს, ასეთ რამე არსებობს. დღეს გლობალიზაცია და ყველაფერი გახსნილია. როგორც იქიდან ახალი ტექნოლოგიები უნდა შემოვიდანოთ, ისე ჩვენთანაც თუ რამე ახალია. მე ისევ და ისევ მივდივარ იქეთკენ რომ მენეჯმენტი, სტრატეგიული მენეჯმენტი მეცნიერებაში შესაძლებელია, მეცნიერებმა უნდა ისწავლონ თავიანთი პროდუქტის პრომოუშენი. უნდა ისწავლონ მისი რეკლამირება, უნდა ისწავლონ ამ ყველაფრის გაყიდვა, მოდი ასე ვთქვა. სამწუხაროდ, საბაზრო ეკონომიკა ეს არის, შენი პროდუქტი უნდა გაყიდო. სახელმწიფოს მე ბევრი წერილები მოდის იცით რა, სოფლის მეურნეობის სამინისტროში, აი სხვადასხვა გამოგონებებზე, ზოგი ქიმიურ ნივთიერებას იგონებს, ზოგი რაღაც პროდუქტს იგონებს, რაღაც ახალი მექანიზმები იქ საინჟინრო დარგში, სოფლის მეურნეობის აგროინჟინერიაშიც მოდის რაღაც იდეები და გთხოვენ. ისეთ რა ამის საშუალება როგორც ჩვენთან მიდის პრაქტიკული თემები, ანუ პრაქტიკულ თემებს რას ეძახი სტრატეგიის მიმართულებით. სოფლიო თქვა რომ ყველა ქვეყანამ თავის გენეტიკური რესურსები უნდა დაიცვას და შეინახოს. იცით რომ დღეს კლიმატური დათობის პირობებში რა მნიშვნელოვანია ეს პროცედურა. აი ეს ერთ-ერთი დიდი მიმართულება, რომელსაც სამეცნიერო კვლევით ცენტრი ეწევა, ამ მიმართულებით, როგორც მეცხოველეობის ისე მემცენარეობის მიმართულებით და გენეტიკური რესურსების მოძიებაზე, გადარჩენაზე, შენარჩუნებაზეა. საუბარია ძველ ქართულ ჯიშებზე, ხორბლის, მრავალწლოვანი კულტურების, ჩვენ ჯიშებზე, თიზროხაზე და ასე შემდეგ. წერებზე, ქართულ ფუტკარზე უამრავი პრობლემა. მოდი წერილები სადაც ხომ რო იცით რა, აი მოდი კი ჩვენ ძათა ვართ ჩვენი ინტელექტით, ანუ ჩვენი ინტელექტით სოფლის მეურნეობის სამეცნიერო ცენტრში საკმაოდ განათლებული და აქტიური მეცნიერები მუშაობენ, ჩავერთოთ თეორიულ თუ რაღაც პატარა პრაქტიკულ დახმარებებში იმ ხალხთან, ვისაც აი ეს გამოგონებები აქვს, ვისაც გამოცდა შეუძლია. მოკლედ რო ვთქვა, ძალიან დიდი პრობლემის წინაშე ვდგავართ, მეცნიერების პრობლემაა, ხო? აი ხო თქვენ კითხულობთ ლექციებს კავკასიის უნივერსიტეტში ამდენად, ხო? აი როგორი ახალგაზრდა თაობის დაინტერესება? თქვენ ახართ ახლა ბევრი არ არის თქვენ ერთი განათლებული და ჩახედული საქმეში სპეციალისტი.
მოდით ვაღიაროთ ეს ფაქტი, ხო? ვინ გვეზრდება, ვინ მოდის მომავლიდან, ვის ექნება გადაბარებული ეს, რამდენად არიან ესენი მომზადებული, მოტივირებულნი, რამდენად იქნებიან დასაქმებული. აი თქვენ მძანეთ რომ უკვე რამოდენიმე გამოშვება იყო და რამოდენიმე წარმატებული სტუდენტი უკვე ჩაერთო აი ამ ფეხბურთში შომიდეთ. აი ძალიან მინდაა ამ თემაზე რომ მომავლის იმედი იყოს, რომ ადამიანს ჰქონდეს რაღაც აი ვარსკვლავა გაიბჭირა, სადღაც გვირაბის ბოლოს შუქია, რომ ახალგაზრდები არიან დაინტერესებული, იმიტომ რომ ეს სერტიფიცირება, ბატონო, და ჩემგან არ გესალმება, მარტო სოფლის მეურნეობას არ ეხება. ეს ეხება ფეხსაცმლის გამოშვებას და ჩარხებს, ოპტიკურს, ყველაფერს, ხო? ყავს ამის აი ბაზა როგორია, საიდან მოდის ახალგაზრდა? მოკლედ, მოკლედ ვისაუბროთ ზუსტად მაყურებელს რომ უფრო კარგად გავარკვიოთ, ბოლომდე ვერც გაერკვა ალბათ ჩემს სპეციალობაში. ჩვენ ახლა როცა სერტიფიცირებას ვსწავლობთ, ახლა სოფლის მეურნეობის მიმართულებით მინდა გითხრათ, რომ სერტიფიცირება, სტანდარტიზაცია, მეტროლოგია, ანუ გაზომვები, აკრედიტაცია, სახელმწიფო რეგულირება, ტექნიკური რეგლამენტები, აი ეს ყველაფერი ერთად წარმოადგენს ხარისხის ინფრასტრუქტურას, ასე ეძახიან მას უცხოეთშიც და აქაც. ხარისხის ინფრასტრუქტურამ თავისი სისტემატიზაცია, ასე ჩამოყალიბებული სახით შექმნა, აი 21 საუკუნის დასაწყისში მიიღო ევროპაშიც კი. ევროპაშიც კი, იმიტომ რომ მიდიოდა სხვადასხვა მოდელების მოსინჯვა. ხარისხის ინფრასტრუქტურა ისევე საჭიროა ჩვენთვის, როგორც ნებისმიერი სხვა ინფრასტრუქტურა, გზები, ელექტროენერგია, სკოლები და ასე შემდეგ, განათლება. იმიტომ რომ ხარისხის ინფრასტრუქტურა ეს არის იმ ელემენტთა ერთობლიობა, რომელთან შეხება ყველა მეწარმესა. იმიტომ რომ თუ შე რამე პროდუქტს აწარმოებ, ამ პროდუქტის წარმოების დროს, ღირებულებათა დაგროვების ჯაჭვის დროს, შენ აუცილებლად ეხები რომელიმე ელემენტს. ან ორ სამს ერთად. თუნდაც ერთი ელემენტი ავიღოთ მარტივი, სახელმწიფო აკეთებს რეგულირებას პროდუქტების და ამბობს პროდუქტი უნდა იყოს უნებელი, არ უნდა იყოს საშიში ჯანმრთელობისთვის, გარემოსთვის, სიცოცხლისთვის და ასე შემდეგ და პლუს იცავს ჩვენს საკუთრებას. ძალიან დიდ ბურჯი გიხდით და ერთი სამწუხარო ფაქტი უნდა გავიხსენო. პროფესორი შოთა ჩხეიძე მიყვებოდა ამასთან. ერთ-ერთმა ფერმერმა დიდი თავმომწორებით მოიწვია სტუმარი და გაიყვანა ვაშლის ბაღებში. და აჩვენა ხილი, ვაშლი მოწყვიტა და მისცა და არაჩვეულებრივი ორგანოლეპტიკურად შესაძლოა შეხედავ. ლამაზია, გადაწკეცილი კანი აქვს, შეხედავ გესიამოვნება და თავი მოიჭინა 14 ჯერ შევწამლეო. ამ სტუმარმა უთხრა 14 ჯერ კი არა შედალოცულო, თავი დაგიღუპია და მოსავალიცო. 4 ჯერ რო იყო შესწამლეო, იმ ვაშლის ჭამა კი არა, იმ ბაღებში გავლა საშიშიეო. რასაკეთებ? აი როგორ გვაკლია ჩვენ თანამედროვე მეცნიერება, როგორ გვაკლია ინფორმაცია, რამდენი შეიძლება, როგორ შეიძლება ყველაფერს ბატონო და რა ძალიან სამწუხაროა რომ ფაქტია, კიდე კარგი რომ არსებობს ჩვენ ესეთი გამოცდა რომ ჯობს გვიან ვიდრე არასდროსო. პატარა ბავშვებით უნდა დაუსხდეთ მერხებს. თუ გვინდა რომ გავიდეთ მოწინავე პოზიციაში. მე მე მგონი დავიდე. ხო, ალბათ ერთადერთი რაც შეიძლება უკარნახოთ ჩვენს ფერმერებს, ქართულ ფერმერებს, რომ მცირე მიწიან ქვეყანაში ჩვენ უნდა ვეცადოთ ვაწარმოოთ მაღალი კლასის საქონელი, მაღალი ღირებულების საქონელი, იმიტომ რომ ჩვენ რაოდენობით შეიძლება ვერ ვაწარმოოთ ის პროდუქტი, რაც შეიძლება იყოს საკმარისი ჩვენი ქვეყნისთვის. ამიტომ ჩვენ რო შემოვიტანოთ, გავზარდოთ ჩვენი შიდა პროდუქტი, რა თქმა უნდა, უნდა გავიდეთ იმ ბაზრებზე, მაღალი ღირებულების და მაღალი ფასის ბაზრებზე, უნდა ვაწარმოოთ მაღალი კატეგორიის ღვინო, მაღალი კატეგორიის სათესლე და სარგავი მასალა და არა დაუშვათ ჩვეულებრივი მოსავალი. და პლუს წეღა დავიწყეთ საუბარი, შესაბამისობის შეფასების სისტემები დამნერგოთ ისეთი, როგორიც საერთაშორისოდ არის მიღებული. მე საუბარი მაქვს სტანდარტებზე, მეტროლოგიაზე, აკრედიტაციაზე, სერტიფიცირებაზე, რომ ჩვენ მეწარმეს თავისუფლად შეეძლოს პროდუქტის გატანა ევროპულ ბაზარზე. და ნებისმიერ ბაზარზე, იმიტომ რომ საერთაშორისო სტანდარტების წესით გამოშვებული პროდუქტი, საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით შეფასებული მოქმედი სისტემა, როგორც რეგულაციაში, ისე ნებაყოფლობით პირობებში, გვაძლევს საშუალებას, რომ პროდუქტი გავიტანოთ თავისუფლად გარე ბაზრებზე. შესაბამისად, ამ სისტემის ამუშავება კიდევ ერთ-ერთ მნიშვნელოვან გარემოებას გეტყვით, რომ არის საწინდარი იმის, რომ უცხოური ინვესტიციები მოვიზიდოთ. იმიტომ რომ ნებისმიერი უცხოელი მწარმოებელი თუ სისტემა არ არის მოწესრიგებული, არ შემოდის იმ ქვეყანაში. ერთია იურიდიული მხარე, ხო, საგადასახადო სისტემა და მეორე ტექნიკური მხარე, ანუ ტექნიკური რეგულირების სისტემა.
რასაც ჩვენ ვეძახით ტექნიკურ რეგულირებას, თუ ესეც არ არის მოწესრიგებული და არ მუშაობს საერთაშორისო წესების შესაბამისად, ინვესტორი თავს იკავებს იმ პროდუქტის აქ წარმოებაზე, იმიტომ რომ მას უნდა კონდეს შესაბამისების ისეთი სისტემა, რომ თავის პროდუქტი თავისუფლად გაიტანოს. არა, არიყიდის სულ ელემენტურად ჩაგიტევა. რა თქმა უნდა, მოხმარებელი არიყიდის დღეს მოხმარებელი ძალიან განათლებულია. ამიტომ ჩვენ პირველ რიგში განათლება უნდა შევიტანოთ ფერმერებში და მწარმოებლებში. Vasalot ეს მენეჯმენტის სისტემები, ვასწავლოთ ახალი ტექნოლოგიები. Გადმოვიღოთ, იცით რა, ველოსიპედის მოგონება, მე მგონი, არ არის საჭირო, ეს ყველაფერი წერია იმ სტანდარტებში, იმ დოკუმენტებში, რაც შექმნა ევროპამ და ცივილიზებულმა სამყარომ. ეს სტანდარტები კორექტივებით, ხო, ბალო? აი, საფრანგეთის მოდელი არის არაჩვეულებრივი მეცნიერებაში. იტალიას აქვს არაჩვეულებრივი ნერგები სერტიფიცირებული, მაგრამ პირდაპირი გადმოღება არ იქნება, სწორი, იმიტომ რომ აქ კორექტირება უნდა ჩვენი ბუნების, ჩვენი ჰავის, ჩვენი კლიმატის გათვალისწინებით. რა თქმა უნდა, ერთგვარ კულტურებში კიდე რისკი თუ შეიძლება გაწიო და მოიტანო და მეორე წელს არ მოვიდეს, თქვენ წარმოიდგინეთ მრავალწლოვან კულტურებში თუ არა გვაქვს სადემონსტრაციო ბაღი, სადაც დავაკვირდებით მაინც, რა შვება დაუშვათ ინტროდუცირებული შემოტანილი რომელიღაცა ჯიში. იმიტომ რომ გავაშენეთ ბაღები, უამრავი ბაღი გაშენდა და აღმოჩნდა, რომ რაღაცა დაავადება 5-6 წლის მერე დაუშვათ სპობს ამ ხილს იქნება თუ მრავალწლოვან ნარგავში. თუ შეიძლება ორიოდე სიტყვა დაზღვევის სისტემაზე, ბატონო და იცი თქვენ როგორ ზარალდებიან გლეხები, მე ვიცით თქვენ ამ დარგში არა გაქვთ დიდი ასე ვთქვათ პრეტენზია რომ განსწავლული ბრძანდებით, მაგრამ იმდენი მაინც იცით რომ დაზღვევის სისტემა, დაზღვევის სისტემა, კი ბატონო, მოგახსენებთ ჩემას დაზღვევის სისტემა ერთ-ერთი სისტემა, რომელიც ამუშავებს ზოგადად, მე მარტო სოფლის მეურნეობაზე არ მაქვს საუბარი, ზოგადად მრეწველობასაც და ბიზნესსაც. ბიზნესი ძალიან აქტიურად ხმარობს და სახელმწიფო სტრუქტურებიც აქტიურად ხმარობენ დაზღვევის სისტემებს იმისთვის, რომ დაარეგულირონ და ხარისხიანი პროდუქტი აწარმოოს მეწარმემ. იმიტომ რომ სადაზღვევო სისტემა აზღვევს მხოლოდ და მხოლოდ ცდილობს დააზღვიოს ის საწარმოები და ის ფერმერები, სადაც გარანტირებულად იცის, რომ მოსავალი მოვა, გარანტირებულად იცის, რომ ხარისხი იქნება დაცული. შესაბამისად, ხედავთ, სადაზღვევო სისტემებიც მოხმარებელია ხარისხის ინფრასტრუქტურის, იმიტომ რომ გარანტირებულად იცოდეს სადაზღვევო სისტემამ, რომ აზღვევს იმ კომპანიას, რომელიც არ არის რისკიანი. ანუ რაშიდებს ფულს, ეგ უნდა იცოდეს. დიახ, სამწუხაროდ, სოფლის მეურნეობა და ფერმერული საქმიანობა ალბათ მაღალ რისკიან, მოდით ასე ვთქვათ, საქმიანობაში შეიძლება ჩავთვალოთ კლიმატიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მაინც მიუხედავად იმისა, რომ ტექნოლოგიები შეიძლება დანერგო, ახალი ტექნოლოგიები შემოიტანო, სისტემების არწყავი და ასე შემდეგ, ასე თუ ისე რაღაცა პროცენტი დამოკიდებულია მაინც კლიმატზე და ბუნებრივ მოვლენებზე. აქედან გამომდინარე, სადაზღვევო სისტემაზე მუშაობა, თქვენ იცით, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტრომ დაიწყო და მე ვიცი, რომ ბევრი ფერმერული მეურნეობა არის დაზღვეული. სახელმწიფო იყენებს სადაზღვევო სტიმულირების მექანიზმს და უხდის აი ამ პრემიალურებს, ამ გლეხურ თუ წვრილ ფერმერულ მეურნეობებს. მაგრამ ეს არის ძალიან ცოტა. ანუ რაღაც, მოდით ასე ვთქვათ, ახალი სისტემებია შემოსაღები აქაც, რომ ფართოდ გაიშალოს სადაზღვევო სისტემა, ფართოდ ჩაერთვეს ფერმერული წვრილი მეურნეობები ამ სისტემაში. სახელმწიფო, რა თქმა უნდა, გააგრძელებს სტიმულირებას ამ დარგის, იმიტომ რომ ის გვაძლევს საშუალებას ჩავთოთ ძალიან ბევრი ფერმერი ამ სისტემაში. შესაბამისად, ბევრი რაოდენობა იწევს იმას, რომ სადაზღვევო სისტემა იღებს ამ პრემიალურებს და საკმაო ფულს და მას უკვე შეუძლია მაღალ რისკიანი ფერმერული მეურნეობების დააზღვიოს, იმიტომ რომ მისი შემოსავალი ყოფნის დაუშვათ ამა თუ იმ დაუშვათ პირობების დროს გადაიხადოს უკვე ეს თანხები იმ ობიექტებისთვის, რომლებმაც ზარალი განიცადეს. ანუ ბევრისგან ცოტას მოკლება, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, და ამ მინდა გითხრათ, რომ ამ ინსტრუმენტზე სოფლის მეურნეობის სამინისტრო ფიქრობს, მე ვესწრებოდი ერთ-ერთ თათმის, სადაც ბატონი მინისტრი, მოადგილეები და კიდევ IP პროექტების მართვის სააგენტოდან იყვნენ, შემოთავაზებულია რამოდენიმე, მოდით ასე ვთქვათ, მეთოდი და საშუალება, სისტემა, რომელიც შეიძლება დაინერგოს, რომ სადაზღვევო სისტემა მიიღოს მასიური სახე სოფლის მეურნეობაში. და ეს გამოცდილება ევროპაშიც არის და იმ გამოცდილებით შეიძლება მოისინჯოს. ისე რომ ამაზე ფიქრობს მთავრობა, სახელმწიფო, მინდა გითხრათ, და
ჩვენ აუცილებლად გადავა, ფიქრობ სოფლის მეურნეობა ამ სისტემაზე და ფართოდ გაიშლება სადაზღვეო სისტემა, რომელიც საშუალებას მიცემს, რომ უფრო აქტიურად დაინტერესება მოხდეს, რომელიც ახლა თანდათან იზრდება სოფლის მეურნეობით და ბევრი ჩაერთოს ამ პროცესებში, რასაც სოფლის მეურნეობა ქვია. ხალხი დამაგდეს სოფელში, ამასაც დიდი ყურადღება ექცევა, იმიტომ რომ მარტო სოფლის მეურნეობის განვითარება არა, სოფლის განვითარებაც, რომელიც დაამაგრებს ჩვენს ხალხს სოფლად და მისცემს საშუალებას, რომ ღირსეულ საქმიანობის რანგში ჩაიწეროს ფერმერული საქმიანობა. Და იცით თქვენ, რომ 2012 წლიდან სოფლის მეურნეობის სამინისტრო ბევრ პროექტებს ახორციელებს, თუნდაც რა დღის დანერგე მომავალი, რომელმაც ამდენი მრავალწლოვანი ბაღი გააჩინა საქართველოში, მიდის კენკროვან კულტურებზე აქცენტი, მიდის პროექტები, რომლებიც აწარმოეს საქართველოში, გადამამუშავებელი საწარმოების პროექტი და ასე შემდეგ. ალბათ ეს ყველაფერი, მე ვფიქრობ, რამოდენიმე წელიწადში გამოიღებს შედეგს, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობა ეს არ არის ისეთი დარგი, რომ ერთ წელიწადში შენუცებ მოგება მიიღო. ეს მრავალწლოვანი ბაღები და ყველა ეს სისტემები იტყვიან თავის სიტყვას და მთლიანი შიდა პროდუქტი, ფიქრობ, 60 წელიწადში შეივსება იმ რაოდენობით სოფლის მეურნეობიდან, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ გვაქვს აგერღი. ეს თავისთავად გამოიწვევს პენსიების ზრდასაც და რა თქმა უნდა, ეს უკვე პირდაპირ არის დაკავშირებული მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარება და ზოგადად ბიზნესის განვითარება. ბიზნესმენი უცხოეთში ითვლება ერთ-ერთ საპატიო მოქალაქედ, იმიტომ რომ კაცი, ვისაც ფული შეונה შეუძლია, მე ვამბობ, კეთილ სინდისიერი გზებით და ხერხებით და რომელიც იხდის, გადასახადებს, ხო? ის რა თქმა უნდა წარმატებულია და კიდევ ერთი მასაევლები და ექიმები, რა თქმა უნდა ეს სამი სფეროა, რომლებსაც უცხოეთში თვლიან მაღალ კატეგორიაში. მასაევლი, იმიტომ რომ ჩვენ დღეს რაც გვაკლია, იცით, სოფლის მეურნეობაში პირველ რიგში და ექსტენსიის მიმართულებით უამრავი სამუშაო მიმდინარეობს, იცით თქვენ. საკონსულტაციო ცენტრებია გახსნილი ყველა მუნიციპალიტეტში, უშუალო კავშირი აქვს ფერმერებთან, თუ რამე საჭირო როტო საკითხია, გვიკავშირდებიან სამეცნიერო კვლევით ცენტრს. ჩვენგან მიდის ხალხი ლექციებზე, დახმარებებზე, დაავადებები თუ გაჩნდა ახალი და ასე შემდეგ. ანუ ინტენსიური მუშაობა მიდის. და პლუს, რა თქმა უნდა, ცოდნის გადაცემაზე. ცოდნის გადაცემა, იცით, მაგალითად ბოსტნეული ბახშეული კულტურების მიმართულებით ახალი ტექნოლოგიები, ანუ მყნობის ტექნოლოგიებზე უკვე მე-12 სემინარი მიდის რუსთავში, სადაც ჩინელებთან ერთად პროექტი მიდის სამეცნიერო კვლევით ცენტრში და ფერმერები მიდიან, 400-მა ფერმერმა გაიარა გადამზადება, ჩინეთშიც იყვნენ წასულები. ის ათანაც მიდაგითხათ, რომ ფერმერების ასე ვთქვათ, კონტინგენტი გაახალგაზრდავდა, ახალგაზრდა. არის მომზადების ცენტრები რაიონებში, ბატონო, და რაიონ, აი კონკრეტული მომზადების ცენტრები არა, მაგრამ ამ საკონსულტაციო ცენტრებში შეუძლიათ მათ გაიარონ კონსულტაციები. თუ იქ ვერ მიიღებენ საკმარის კონსულტაციას, უკვე სამეცნიერო კვლევით ცენტრი ერთვება, ჩვენ უშუალოდ ოპერატიული კონტაქტი გვაქვს და რა თქმა უნდა ჩვენც ვაწყობთ მინდვრის დღეებს, ჩვენ ხო იცით საქართველოს მასშტაბით 10-ზე მეტ მუნიციპალიტეტში გვაქვს საცდელ სადემონსტრაციო ნაკვეთები, როგორც მრავალწლოვანი კულტურების, ისე ერთწლოვანი კულტურების მიმართულებით. იქ იცდება ახალი ჯიშები, ახალი ტექნოლოგიები, აი ნულოვან ტექნოლოგიას რო ვეძახით მაგალითად. და მინდვრის დღეებს ვაწყობთ, სადაც ყველა დაინტერესებულ ფერმერებს ვიწვევთ, ვაცხადებთ, რა თქმა უნდა, მასობრივი საშუალებებით, მედია საშუალებებით, მოდიან და ამ ტექნოლოგიებს, ჯიშებს, ეს ყველაფერზე მიდის სემინარები. ისევ ვამბობ, რომ აი მაგალითად მარნეულის რეგიონში, სადაც ჩინურ კომპანიასთან ერთად ჰუნანის ჯგუფია, ჩვენ ახალი ტიპის სათბურები ავაშენეთ. ეს იყო ჩინური დახმარების გრანტი, ანუ მზის სისტემებზე თბება ეს სათბურები და იქ შევიტანეთ პლუს ახალი ტექნოლოგია, ანუ ბოსტნეული კულტურების ყნობის ტექნოლოგია. და მიდის უკვე 2 წლის განმავლობაში 12 სემინარი ჩატარდა. დაახლოებით 100-მდე ფერმერი ჩინეთში იყო 2 თვის განმავლობაში, გადამამზადეთ ახალგაზრდები, მიდიოდა ამ აქტიური ფერმერების შერჩევა. ეხლაც მიდის ეს სემინარები, დარჩა კიდევ ბოლო ეტაპი ამ პროექტის და მეორე ეტაპი დაიწყება და გვინდა იგივე პროექტი დასავლეთ საქართველოში განვავრცოთ, წყალტუბოს რეგიონში, სადაც სათბურების სისტემა ასე თუ ისე მუშაობდა ადრე და ეხლაც აქტუალურია, ანუ ბოსტნეული, ბახშეული და მწვანილეული კულტურების მიმართულებით. ისე რომ მე შემიძლია ბატონო მერა უსასრულოდ ვისაუბროთ ჩვენ პროექტებზე. 52 სამეცნიერო პროექტი მიმდინარეობს სამეცნიერო კვლევით ცენტრში და წერან გითხარით, ყველა მიმართულებით, მემცენარეობა, მეცხოველეობა, ნიადაგის ნაყოფიერების
შესწავლის უახლოესი ლაბორატორია შეიქმნა ჩვენთან აი ევროპულ დონეზე, ევროპული სტანდარტების დონეზე და მიდის ქართული მიწების ანალიზი, საქართველოს მიწის ანალიზი, რუკა უნდა შეიქმნას ერთიანი, უნდა ვიცოდეთ, იცით ხო, კი, თესლი და სარგავი მასალა, მაგრამ სოფლის მეურნეობა მიწიდან იწყება, ხო, ჯერ მიწა უნდა შევაფასოთ, მერე უნდა ნახოთ რა დარგოთ შიგნით, ვიუღოთ ნორმალ, აი ამაზე მიდის სწავლება, იცით რა, ეს არის დიდი კომპლექსური ამოცანა, სადაც სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად, ალბათ ინფრასტრუქტურის სამინისტრო და ვის არის ჩართული, იმიტომ რომ სოფლის განვითარება, სოფლის მეურნეობის განვითარება, ეს არის წინაპირობა იმის და მინდა გითხრათ, რომ უცხოეთშიც ახლა რამდენი მოვინახულეთ სხვა ქვეყნები, უდიდესი ყურადღება და ევროკავშირი ძალიან დიდ ფულს ხარჯავს სოფლის განვითარების პროგრამებში. Ეს ძალიან მტკივნეული საკითხია, ბატონო, და ქართული მიწის გაყიდვა, იცით თქვენ როგორი უნდა შეგეძლო. Თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით. ხო არ დარჩა რამე ხვრელები კიდე იმისთვის, რომ ვიღაცამ რაღაცა ინიბიგზებით შეიძლება უცხოელმა ჩვენი მიწა. იცით რა, ალბათ მე მინდა გითხრათ ჩემი მოსაზრება. რა თქმა უნდა, ისე რო ვილაპარაკოთ, აი პატრიოტიზმის გზობიდან ქართული მიწის გაყიდვა არ შეიძლება. Мара თუ ჩვენ გადავხედავთ სხვა ქვეყნის გამოცდილებას, არის განსაკუთრებული შემთხვევები, თუ ეს არის, მოდით ასე ჩავთვალოთ. ჩვენი სასუსათო ან დაუშვათ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის აუცილებელი, ან რაღაც დიდ სარგებლობა მოაქვს. ამ შემთხვევაში ამიტომ ვამბობ, რომ ასე ერთჯერადად უცხოელია და არ გავყიდოთ. მე ვფიქრობ, რომ რაღაც შეფასების კრიტერიუმები შეფასების კრიტერიუმები, სადაც შეიძლება საერთაშორისო საერთო კონსენსუსით ერი შეთანხმდეს, რომ ახლა რო გითხას ვიღაცა, მიცით რა, მოდით 1 ჰექტარი მომეცთ უცხოელმა და ისე ვამბობ რა, თამბიერულად და აგაშენებთ ქართულ. რა თქმა უნდა, უნდა ვიფიქროთ, გამსაჯოთ, ნახოთ რა პროექტია, როგორია და შეიძლება რაღაცა დათმობებზე წასვლა, მაგრამ ის რომ ჩვენ მიწის ბაზარი გამოვიყენოთ ყიდვა გაყიდვისთვის, ბირჟისთვის და ასე შემდეგ, სადაც არის საშიშროება იმის, რომ ტრულმა ქვეყნებმა ან არამტრულმა თუნდაც თავისი ინტერესებით შეიძინონ ჩვენი მიწები, რა თქმა უნდა, აქ თხილი მიდგომა საჭირო და რა თქმა უნდა, აქ უნდა სპეციალისტებმა იმუშაონ, უნდა შემუშავდეს სისტემა, როგორ შეიძლება და რანაირად. იცით რა, მცირემიწიანი ქვეყნები ევროპაშიც არის და აქ თავიანთი გამოცდილება და იმათაც აქვს შემუშავებული ეს წესები. მე არ მინდა ხა თავი მოგაწყინოთ, ლიტველ ექსპერტს ვესაუბრე, ისიც ამბობს, რომ ჩვენთან არ შეიძლება, კი, მიწის გაყიდვა, მაგრამ არის რაღაც პირობები. რაღაც 10 წელი უნდა ფერმერი იყო, უნდა კონდეს გამოცდილება, უნდა მოიყვანო კონკრეტული მიმართულებით და ასე შემდეგ. ბატონო, მინდა ძალიან გთხოვ და პირობა მომეცით, რომ აი თქვენ რამოდენიმე სტუდენტს ორ სამს მოიყვათ ჩვენთან სტუდიაში და მათი განწყობა მაინტერესებს, აი რამდენად არიან დაინტერესებული, რამდენად უნდათ, რამდენად ეხალისებათ, რამდენად წაადგებიან ქვეყანას და გასტუმრებზე ძალიან საინტერესო იქნება. ფერმერები გნებავთ? ახალგაზრდა ფერმერები. ახალგაზრდა ფერმერები, აი ვისაც სწავლა უნდა. და ახალგაზრდა მეცნიერებსაც მოგიყვართ. რა თქმა უნდა, ვინც იცის ინტერნეტის ფასი, ვისაც შეუძლია ინფორმაციის გაგება, ეს ძალიან საინტერესო იქნება. თავდება სამწუხაროდ ჩვენი განაცხადება. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, მე მგონი საინტერესო საუბარი გამოვიდა. მეგობრებო, ჩვენ ბევრი რამე უნდა ვისწავლოთ, თუ გვინდა რომ მოწინავე პოზიციებზე გავიდეთ. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ბოლოს-ბოლოს ქვეყანა დადგება მწყობში, ჩადგება მწყობში და ყველა თავისუფლად ამოისუნთქავს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ ჩვენთან იყავით, ჩვენი სტუმარი გახდათ. ვიმეორებ ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი ბატონი ნოდარ ხატია.